თუ შენ მარტო გრძნობ თავს და შენს ცხოვრებაში გინდა მიიზიდო სიყვარული, მაშინ აიღე ფურცელი, მწვანე საწერის საშუალება. გინდა მარკერი, გინდა ფანქარი, კალამი, ფლომასტერი, არ აქვს მნიშვნელობა. დახაზე წრე და მასში ჩახატე ვარსკვლავი. ახლა მე ამას გავაკეთებ. ამ ვარსკვლავის ხატვის დროს წარმოიდგინე, რომ შენი გული თბება და თან თქვი. ესე ხატება ჯერ ერთი სამკუთხედი, ამაში მეორე სამკუთხედი და გამოვა ვარსკვლავი. გულის ჩაკრის სიმბოლო. თან წარმოიდგინეთ, რომ თქვენი გული თბება და თქვით ხატვის დროს და ეს სიყვარული აყვავდეს ჩემში და ჩემს გარშემო. აი, ასეთი ვარსკვლავი. ამის შემდეგ უნდა თქვათ 7ჯერ. მაგიური და ჯადოსნური მანტრა, რომელსაც დამიკომენტარეთ. მინდა სიყვარული და მოგწერთ ამ ჯადოსნურ სიტყვებს. უნდა თქვათ 7ჯერ ეს ჯადოსნური მანტრა და შეინახოთ ეს ფურცელი ბალიშის ქვეშ 7 დღის განმავლობაში. მეშვიდე დღეს, ანუ 7 ღამე რო გავა, ანუ 7 ღამე გავიდა, გათენდა, აიღებთ ეს ფურცელი და დაწვით. ფერფლი ჰაერზე, ბუნებაში, გარეთ გადაყარეთ. და დაელოდეთ, თქვენთან მოვა თქვენი სიყვარული. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ვისაც სურს ამ მაგიური მანტრის მიღება, მომწერეთ პირადში სიტყვა სურს სიყვარული, მინდა სიყვარული. ჩემი ნომერი არის 591 233 507. შეგეძლიათ დამიკავშირდეთ პირად კონსულტაციაზე ან მომწეროთ Facebook გვერდზე რეიკი მკურნალი. ან აქ კომენტარებში მომწერეთ. გელოდებით დიდი სიყვარულით, გიგზავნით დიდ სიყვარულის ენერგიას, გისურვებთ დიდ სიყვარულს და მომავალ ვიდეომდე.